დაგიბრუნდით მიშა და ნინო სტუმართან ერთად დღეს ჩვენ დილიდან რა თქმა უნდა პატრიარქის ღვაწლს საუბრობთ არაერთი მიმართულებით ამაზე შეიძლება უსასრულოდ საუბარი თუმცა დღეს კონკრეტულად ვისაუბრებთ უწმინდესის ღვაწლის და სიყვარულის დამსახურებაზე გიორგი მთაწმინდელის სახელობის გალობის უნივერსიტეტი ეს არის მისი ფუძემდებელი იყო ანზორ ერქომაიშვილთან ერთად რომ არა პატრიარქი სავარაუდოდ გალობის უნივერსიტეტი არ იარსებებდა თუმცა ამ თემაზე დეტალურად გვესაუბრება ჩვენი სტუმარი გალობის უნივერსიტეტის პროექტების მიმართულების ხელმძღვანელი ფონდ ქართული გალობის დირექტორი ნინო რაზმაძე ქალბატონო ნინო მოგესალმებით მადლობა და გისამძიმრებთ და მთელ საქართველოს ამ უმძიმეს დღეებს და პატრიარქის გარდაცვალებას და დღეს ჩვენ გალობის უნივერსიტეტზე უნდა გავაკეთოთ აქცენტი და როგორც აღნიშნე პატრიარქი იყო ამის თავი და ფუძემდებელი. და სანამ ქალბატონო ნინო გავხსენებდა პასუხი ჩვენ შეკითხებზე მე მინდა ჩვენს მსმენელს გავაცნო ის სიტყვები რომელიც სასწავლებლის შენობის კურთხევისას მან წარმოთქვა. ჩვენ ვიწყებთ ძალიან დიდ საქმეს. მე დარწმუნებული ვარ რომ ის ლოტბრები ვისაც ჩვენ ავზრდით მთელ საქართველოში შექმნიან გუნდებს რომელთა მეშვეობითაც მთელი საქართველო ადიდებს უფალს. ანუ როგორი ლაკონური როგორი მარტივი და ამ დროს როგორი ღრმა და მართლა საოცარ შორსჭრეტელი და რა საოცარი რამ შექმნა მართლა ძალიან დიდი ადამიანების ოცნება აასრულა ამ თქვენი ამ გალობის უნივერსიტეტს და დავიწყოთ ამ უნივერსიტეტის დაარსების დღიდან ანუ ისტორია გავიხსენოთ და შემდეგ რა თქმა უნდა მიმართულებებზეც ვისაუბრებ და რა თქმა უნდა მნიშვნელობას მოგესალმებით კიდევ ერთხელ ვიზიარებთ თქვენს მწუხარებას მთელი საქართველოს მწუხარებას და ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის მადლობა იმისათვის რომ როდესაც თქვენ აკეთებთ სერიებს იმასთან დაკავშირებით თუ რა ხელა ღვაწლი აქვს ჩვენს უწმინდეს სხვადასხვა სფეროს განვითარებაში მადლობა რომ გალობის მიმართულებასაც დაუთმეთ ესეც საპატიო ადგილი რაც შეეხება გალობის უნივერსიტეტს დიახ თქვენ როგორც ბრძანეთ გალობის სფეროში პატრიარქის წვლილი იმ საქმეში რომ ჩვენ დღეს ქონოდა წინაპრების სანატოვარი საგალობლები ცოცხლად შენახული ტაძრებში და უკვე აკადემიურ სივრცეშიც როგორც არის გალობის უნივერსიტეტი ეს იყო თავიდან ბოლომდე მისი დამსახურება მისი ლოცვა კურთხევით შექმნილი საქმე და თქვენ რომ მიცოდეთ დეტალები რამდენი სირთულის და რამდენი ეტაპის გადალახვა მოუწია უნივერსიტეტს იმისთვის რომ დღეს უკვე 20 წლის შემდგომ ყოფილიყო იმ სახით რა სახითაც არსებობს და რაზეც ვისაუბრებთ ჩვენ ეს შეუძლებელი იქნებოდა მისი ლოცვა კურთხევის გარეშე და რა თქმა უნდა იმ ადამიანების ჩართულობის გარეშე ვინც უშუალოდ სამუშაო პროცესია ჩართული. დიახ ესეთი უნივერსიტეტის დაარსების იდეა ქონდა ბატონ ანზორ ერქომაიშვილს, მას ხარი დაუჭირა ბატონმა ვანომ ჩხარტიშვილმა, რომელმაც შემდგომ უკვე 2012 წელს ფონდი ქართული გალობაც დააფუძნა და ამ თემასაც შევახებით და რა არის მთავარი მოკლედ უნივერსიტეტის დაფუძნების ნაწილში ფაქტობრივად ამ პერიოდისათვის აკადემიური სწავლება მიმდინარეობდა კონსერვატორიაში და გალობას მე მაშინ ვიყავი სტუდენტი ახალი ჩაბარებული მქონდა უნივერსიტეტში პირველი კურსის თუ არ ვწდები ან მეორე კურსის სტუდენტები იქნებოდი და მეც პირადად ვესწრებოდი უნივერსიტეტის გახსნას უწმინდესმა სიმბოლურად დარეკა პირველი ზარი ეს იყო ძალიან ისეთი ემოციური დრო იყო და ეს მე მახსოვს ეს აბიტურიენტები როგორი თვალანთებულები შევიდნენ ამ შენობაში ანუ იმ პერიოდისთვის გალობას ჰქონდა მხოლოდ ერთი სალექციო კურსი დათმობილი თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიაში და ასევე ქალბატონ მანინა ანდრიაძის თაოსნობით და იქ გახლდათ მკვლევართა ჯგუფი რომლებიც გალობის მიმართულებას იკვლევდნენ ოღონდ სამეცნიერო კუთხით პრაქტიკული თვალსაზრისით აკადემიური ასე ვთქვათ სასწავლებელი ფაქტ არ არსებობდა რა თქმა უნდა და აი რაღაცა ახლის შექმნას მით უმეტეს აი ესეთ პერიოდში ქონა ძალიან დიდი და ძალიან ბევრი გამოწვევა განვითარების ბევრი ეტაპი გაიარა უნივერსიტეტმა ამ უნივერსიტეტმა შესაძლებლობა მისცა
ჩვენს კურსდამთავრებულებს უკვე ანუ აი ამ გალობის სფეროში მომუშავე ადამიანებს რომ ქონოდათ აკადემიური განათლება რომ მათი განათლება ყოფილიყო კვლევაზე დაფუძნებული, პრაქტიკაზე დაფუძნებული და სისტემურ სწავლებაზე დაფუძნებული. ამისი ალტერნატივა რაც იმ პერიოდისთვის არსებობდა, რაც ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანია, ხო, პრაქტიკული კუთხით ეს იყო ქალბატონ ლია სალაყაიას საკვირაო სკოლა, სადაც პრაქტიკულად სწავლობდნენ და აქ უკვე ისეთი ადამიანებიც იყვნენ ჩართულები გუნდში, ვისაც არ ქონდა ისეთი მუსიკალური მონაცემები, ხომ? პარალელურად იყო პროფესიონალთა გუნდი, ანჩისხატის გუნდის თაოსნობით, ხომ? ასევე სვიმონის გუნდი, რომელიც აი საოცრად ამაღლებელი ისტორია არის, როგორ გახდა სამების საკათედრო ტაძრის გუნდი, როგორ ჩამოყალიბდა, როგორ შეიქმნა და დღემდე რა ამხელა განვითარების, ასე ვთქვათ, გზა გაიარა. ასევე იყო ბასიანი და მოკლედ აი მე მაგას საკში აი ესე მომსწრე ვიყავი უკვე ისეთი პრობლემები, რაც არის, ვთქვათ, აი შეზღუდვა გალობის, ხო, ხა მე ეს ეტაპი არ მომსწრებია, მაგრამ მე მოვეწარი იმ ეტაპს, როდესაც საგალობლების გამოცემა იყო ახალ დაწყებული მაგალითად. მე თქვენს საუბრამდე, სანამ მე და ნინო პირდაპირ ეთერში წარგადგენდით, მართლა იყო პერიოდი, როდესაც იმის გამო, რომ ადამიანი ეკლესიაში გალობდა, შესაძლოა პრობლემები შექმნოდა, თუნდაც კონსერვატორიდან ვიცი, რომ ბევრი გარიცხულიც იყო ამის გამო. ხო, აი ეხლა თვითმისმენ და თითქოს აი ანუ ისეთი დრო იყო თან მართლა ნუ ფაქტობრივად დიდი ხნის წინ თან ხო ფაქტობრივად პატრიარქზე შეიძლება არ ვიცი რამდენი ალბათ დამეთანხმდა რომ გადაარჩინა ქართული გალობა პატრიარქმა თავიდანვე ქონდა ნუ არა მხოლოდ საგალობელზეა საუბარი ზოგადად საეკლესიო ტრადიცია მაგრამ ყველაფერში იყო ჩართული რაც კი ქართული საქმე ისე აქცენტი უნდა გავაკეთოთ იმაზე აი მიშამ აღნიშნა რომ ძალიან მძიმე პერიოდი იყო იქიდან გამომდინარე რომ რაც იყო ქართული ხო ასაც ერქვა სუფთა ქართული ეს ყველაფერი უნდა გადაწეულიყო უკანა პლანზე და აი პატრიარქი იყო სწორედ ის ადამიანი რომელმაც ყველაფერი ქართული წინ და რა დონეზე აიყონა ეს და რა დონეზე და ზოგადად ქართული ამ ადამიანს საოცარი ძალა ჰქონდა თან საოცარი ენერგია რომ წარმოიდგინეთ იმ პერიოდში ხა ჩვენ მაშინ ახალგაზრდები ვიყავით რომ ეს ამას აკეთებდა უპირისპირდებოდნენ მაგრამ მაინც აკეთებდა ეს არის ნუ მის სიტყვას ჰქონდა საოცარი ძალა ნული საქმე ამაზე მეტი რა უნდა ყოფილიყო კი გარდა იმისა რომ საოცარი ძალა ჰქონდა მის სიტყვას მას აი ეს არისო მხარდაჭერა სფეროს მიმართ რომელიც არის აი უბრალოდ მხარდაჭერა ხო ეს მას აი ყველაფერი ჰქონდა საფუძვლიანად გააზრებული ეროვნული ზუსტად იცოდა რას უჭერდა მხარს და მისი მხარდაჭერა აი მე დიდი ხანი ვიყავი ტაძარში მგალობელი და მისი მხარდაჭერა აი ამ კუთხითაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო რომ მოგეხსენებათ ქართული საგალობელი საკმაოდ ინტელექტუალური ფენომენია და მისი მოსმენაც მისი თავისებაც ლოცვაში მისი ჩართვა არის ძალიან ესეთი ფაქიზი თემა და მისი ესეთი უკიდეგანა მხარდაჭერა ამ სფეროს მიმართ გალობლებსაც უხსნიდა გზას, ხო? რომ სხვადასხვა ტაძრის წინამძღვარი ყოფილიყო თანახმა, რომ მაგალითად ეს საგალობლები შეესრულებინათ იქ და აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან კარგი რამ თქვით, ნახეთ, გალობლებს უხსნიდა გზას და რაც შეეხება გალობის უნივერსიტეტს, რამდენ ახალგაზრდას კიდე უხსნის გზას და რა თქმა უნდა რაც შეეხება პროფესიას ხო ადამიანი და მართლა სხვადასხვა მიმართულებებია ხო და აკადემიურ აი მიმართულებებს რაც შეეხება ახლა სვიმონს დავესესხები სამების გუნდის ხელმძღვანელს რომ პატრიარქმა არა მხოლოდ ტრადიციულ გალობას დაუჭირა მხარი არამედ მისი ინიციატივა იყო ის ქმნიდა ახალ საეკლესიო საგალობლებს ხო და ის აი ამ კუთხითაც მოკლედ იყო ყველა კუთხით საიდანაც არ უნდა რომელიმე მხრიდანაც არ უნდა მოუდგე ის იყო ძალიან ფართო ხედვის მქონე ადამიანი ხო თავადაც წერდა საგალობლებს და ქმნიდა ამ აი ახალ მუსიკალურ კულტურას და ძალიან საინტერესო პროცესებს ასე ვთქვათ დაუდო სათავე მე გეტყვით რომ ჩვენ ჩავატარეთ კვლევა ნუ ეგრეთ წოდებული ბაზრის კვლევა და ჩვენ შევისწავლეთ სად მიდიან რა საქმიანობენ ჩვენი უნივერსიტეტის კურსდამთავრებულები და ეს არ არის სფერო სადაც ადამიანი შეიძლება შემთხვევით მოხვდეს და რაღაცა ჩააბაროს ამ ფაკულტეტზე და შემდგომ სხვაზე გადავიდეს და ასე შემდეგ
99%-იანი მაჩვენებელი გვაქვს უნივერსიტეტის არსებობის პერიოდში, რომ ჩვენი კურსდამთავრებულები აგრძელებენ ამავე დარგში მუშაობას და სწორედ აი ეს პრიორიტეტი ქონდა უნივერსიტეტს, რომ რეგიონებიდან მიეღო სტუდენტები, მათი განათლების უზრუნველყოფა გაეკეთებინა და შემდგომ ისევ რეგიონებში დაბრუნებული იყვნენ. ჩვენ 2 წელია დავიწყეთ უპრეცედენტო პროექტი განათლების სამინისტროსთან ერთად, განათლების და მეცნიერების სამინისტროსთან ერთად, რაც გულისხმობს სკოლებში ფოლკლორული გუნდების შექმნას. ეს ჩვენი მიდგომა უნივერსიტეტის რომ მხოლოდ აკადემიურ განათლებას და მხოლოდ იმ საფეხურს კი არა აქვს, იმ საფეხურთან კი არ აქვს შეხება, არამედ ჩვენი კვალიფიციური კურსდამთავრებულები უკვე პატარა ბავშვებს ასწავლიან სალოტბარო სკოლებიდან მოდიან კადრები, შემდგომ ჩვენი კადრები მიდიან სალოტბარო სკოლებში პედაგოგებად და აი მართლაც მისი სიტყვები რითიც გახსენეთ ბატონო მიშა დღევანდელი ეთერი, მართლაც აი ახდა ხო ასრულდა, ანუ ჩვენი კურსდამთავრებულები მიდიან რეგიონებში და ქმნიან გუნდებს. ეს ციკლებით არის და გარდა ამისა ჩვენ ნაკლებ მნიშვნელოვანი ფაქტორია თვითონ აი ტრადიციული ქართული არ მხოლოდ საგალობლების, ანუ ტრადიციული სიმღერების ფოლკლორის კვლევა. აპარატურას გაქვთ თქვენ შესაბამისი და გაქვთ საშუალება რომ ჩაწეროთ და თავიდან ბოლომდე მოწყობილი. კი, აი აქ უკვე შემოდის ფონდ ქართული გალობის მხარდაჭერის ნაწილი. ფონდიც ასევე გალობის უნივერსიტეტი დაფუძნდა 2006 წელს და ფონდი 2012 წლიდან ფუნქციონირებს. ფონდიც ასევე უწმნესის ლოცვა-კურთხევით არის რა თქმა უნდა დაფუძნებული და აი ეს ძირითადი მიმართულებები რაც ფონდმა თავის თავზე აიღო ეს ყველა მიმართულება იყო პატრიარქის მიერ ნაკურთხი. აქ ჩვენ ვხედავთ, მე ამ შემთხვევაში ფონდის დირექტორი გახლავართ, მაგრამ სრულად ობიექტურად შემიძლია გითხრათ, დაახლოებით 10 წელი ვიყავ პროექტების მიმართულების ხელმძღვანელი, სრულად ობიექტურად შემიძლია გითხრათ, რომ არ მხოლოდ საქართველოს, არამედ საერთაშორისო მასშტაბითაც ფონდი უპრეცედენტო ორგანიზაცია, იმიტომ რომ კერძო სექტორი, რომელიც ამ დოზით უჭერდეს ხარს ტრადიციული სიმღერის და გალობის განვითარებას, პოპულარიზებას, განსაკუთრებით ახალგაზრდებს, ეს არის ძალიან იშვიათი. და ასევე მე როგორც პროექტების ხელმძღვანელი შემიძლია გითხრათ, რომ დაფინანსების მექანიზმიც იმდენად მორგებული იყო ყოველთვის ესე ვთქვათ დასაფინანსებელი ობიექტის ინტერესებზე, რომ მსგავსი სიმარტივე შეიძლება ვერ ვნახოთ, მოკლედ სხვა ტიპის ორგანიზაციებში, საიდანაც ვთქვათ დაფინანსება მოდის, როგორც კერძოში, ისე სახელმწიფოში. ამიტომ ოღონდ ვინმე რამე გაეკეთებინა. აი პირდაპირ ხელმისაწვდომობა ქონდათ, რავი 100-დან ალბათ 99%-ს თუ წიგნი ქონდა დაწერილი წიგნის გამოცემის, თუ კონფერენციაზე უნდა დაწესულიყო კონფერენციაზე მივლინების ფონდს აქვს ასევე სტიპენდიები, როგორც უნივერსიტეტისთვის, ასევე ჩვენ გვაქვს გიორგი და ედიშერ გარაყანიძეების სახელობის სტიპენდია, რომელიც უნივერსიტეტის თესეუს კონსერვატორიის და გალობის უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის არის განკუთვნილი და მოკლედ ახალგაზრდებზე ძალიან დიდი აქცენტი კეთდება. რაც შეეხება გალობის უნივერსიტეტს, მისი სტუდიის აღჭურვა, რომ მაგალითად სტუდენტებს აქვთ საკუთარ შენობაში იმის შესაძლებლობა, რომ ასე ვთქვათ, ჩაატარონ საექსპედიციო სამუშაოები, სტუდიის სასარგებლო ხმა ჩაიწერონ თავიანთი შესრულებული საგალობლები თუ სიმღერები და შემდგომ დაარედაქტირონ ასევე ვთქვათ, შესაბამისი აპარატურით. ეს ასევე ბიბლიოთეკის უზრუნველყოფა, ეს უკვე ფონდ ქართული გალობის ჩართულობით მოხდა. აუდიო ბიბლიოთეკაზეა. აუდიოც გვაქვს და წიგნადი ფონდიც და თვითონ ეს ბიბლიოთეკა ფონდის ხარდაჭერით მოეწყო. და ჩვენ, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს ვერაფერი ვერ გამოვიდოდა, რომ არა ჩვენი აკადემიური პერსონალი, რომელმაც უზარმაზარი შრომა გასწია, ჩვენი პრორექტორის ქალბატონ თამარ ჩხეიძის თაოსნობით უზარმაზარი შრომა გასწია იმისთვის, რომ ავტორიზაცია მიგვეყო და ის აკადემიური განათლება ყოფილიყო შესაბამისად დადასტურებული. დიახ, და ქალბატონ ნინო გალობის უნივერსიტეტი 20 წლიანი ისტორიას ითვლის. და აი დღეს დავუშვათ, რაც შეეხება თვითონ სტუდენტებს და ახალგაზრდებს, იზრდება თუ არა მსრულთა რაოდენობა? ძალიან კარგი კითხვაა და სწორედ იქ მივედით, რომ ჩვენი მიდგომა, აი ჩვენი, ასე ვთქვათ, ჩვენში გულისხმობ ყველა იმ ადამიანს, ვინც აი საორგანიზაციო ნაწილში, ასე ვთქვათ, დგას,
და მათ შორის ეს საქმეებიც ახლა რასაც აღნიშნავ იყო უწმინდესი სულოს ოკურთხევით შესრულებული და მისი უშუალო ჩართულობით ჩვენ ფაქტობრივად მოვახერხეთ ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრთან ერთად რომ შეგვექმნა სრული ციკლი. ეს ციკლი იწყება ბავშვობის ასაკიდან. ეს არის სასკოლო ასაკის ბავშვებთან სხვადასხვა გუნდებში ჩართულობა, სალოტბარო სკოლები, რომელიც უპრეცედენტო პროექტია თავისი მასშტაბით მთელი საქართველოს ფარგლებში. ამ სალოტბარო სკოლებში იზრდებიან ბავშვები, რომლებიც აბიტურიენტები ხდებიან და რომლებიც მოდიან უკვე ჩვენთან და რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, ეს რაოდენობა წლიდან წლამდე სტუდენტებისა იზრდება. და როდესაც ჩვენ გადავალთ უკვე ახალ შენობაში, ჩვენი ახალი შენობა წელს სავარაუდოდ დასრულდება. ეს არის ჩუბინაშვილის ქუჩაზე ჩვენ გვექნება ძალიან აი ზუსტად უნივერსიტეტის სივრცისთვის ადაპტირებული შენობა, სადაც ასევე მესამე და მეოთხე სართულზე განთავსდება ბასიანისა და სამების საკათედრო გუნდის რეპეტიციები იქნება იქ. აი აქ უკვე ეს კიდევ უფრო მეტი მოლოდინი გვაქვს ჩვენ ჩართულობის და საერთოდ რაც აუცილებლად უნდა ასევე აღვნიშნოთ, ეს არის საერთაშორისო მნიშვნელობა ჩვენი უნივერსიტეტის, ხო? გარდა იმისა, რომ რეგიონის მასშტაბით არის უპრეცედენტო, ანალოგი ჩვენს რეგიონში არ არის და გარდა ამისა, ჩვენ არა ვართ ესეთ რაღაცა თვითგამოცხადებული, ხო? ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი საერთაშორისო ურთიერთობები, გვაქვს მემორანდუმი გაფორმებული ამერიკის და ევროპის სხვადასხვა უნივერსიტეტებთან და გვაქვს გაცვლითი პროგრამები, როდესაც ისინი ჩამოდიან ჩვენთან სწავლობენ მოკლევადიან კურსებით ქართულ ტრადიციულ მუსიკას, ასევე ჩვენ მივდივართ იქ და ვატარებთ ლექციებს, ვორქშოპებს და ძალიან აქტიურად მუშაობთ საერთაშორისო მიმართულებით. აქაც უწმინდესის ძალიან დიდი მხარდაჭერა იყო იმ კუთხით, რომ ჩვენ რომის პონტიფიკალურ ეკლესიის სასწავლებელთან დავამყარეთ, გვაქვს მემორანდუმი და გვქონდა გაცვლითი პროექტები და მოკლედ მისი ღიაობა და გახსნილობა ეს თუნდაც სხვადასხვა რელიგიური მიმართულების წარმომადგენლებთან ან პროფესიული ურთიერთობის კონტექსტში, აი ამ ნაწილშიც ძალიან გვეხმარებოდა. მოკლედ ჩვენს გასაკეთებელს ვაკეთებდით, მაგრამ აი გულწრფელად მინდა ვთქვა, ხო, რომ მისი მხარდაჭერის და მისი უშუალო ლობირების და მისი უშუალო ჩართულობის გარეშე, აი ესე არაფრისგან შექმნა რაღაც იქნებოდა სრულად წარმოუდგენელი რა. რა თქმა უნდა და მართლაც ეს მის ღვაწს შორის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი. დიახ, და ის პერსონალიც ახლა ვინც არის ჩვენთან, ხო, როგორც აკადემიური პერსონალი, ასევე ფონდის დამფუძნებლები ქალბატონი ნანა გოთუა, რომელიც გახლავთ ასევე გალობის უნივერსიტეტის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი, რომ არა მათი ესეთი გულწრფელი დამოკიდებულება, ერთგულება საქმის მიმართ, ხო, ახლა ეს არ ვლაპარაკობ ამ სიტყვებს რაღაცა, რა ქვია, ასე ვთქვათ, დაკვეთით, ხო? ანუ მე როგორც ამ სფეროს წარმომადგენელი, მე პირადად მაქვს ეს ყველაფერი გამოსული ჩემთაზე, რას ნიშნავს, როდესაც შენ გჭირდება. მე მაგალითად მქონდა ოქსფორდის ერთ-ერთი ემერიტუს პროფესორი, ჯერემი მონტეგი იყო ჩემი ასე ვთქვათ სუპერვიზორი თუ როგორ ქვია და მაგალითად მასთან კვლევითი ვიზიტის დამეფინანსა, ხო? ანუ თან აი ეს ხელმისაწვდომობა, როცა წლის ნებისმიერ დროს შენ რაღაც შესაძლებლობა გიჩნდება და უცება ესეთ შესაძლებლობას გაზევენ, ეს ადამიანი იყო ოქსფორდის გროუს ლექსიკონის ერთ-ერთი მთავარი რედაქტორი და აი ამ შესაძლებლობებს აძლევს რიგით სტუდენტებს მოკლედ ეს ადამიანები და მე როგორც აი ამ ყველაფრის უკან დგას პატრიარქი. ამ ყველაფრის უკან დგას პატრიარქი. უცებ იჭერდა რაღაც იდეას და ამხორციელებდა მას, პოულობდა ზუსტად იმ ადამიანებს, რომლებიც პრაქტიკულობაში ასრულებდნენ იმას. სხვათა შორის დავალებას აძლევდა, იცოდა უკვე რა უნდოდა. კი და მე მქონდა კიდევ ბედნიერება, ფონდ ქართული გალობის პროექტი მქონდა ჩვენ ძალიან საინტერესო თურქეთში მცხოვრებ ქართველებთან ბურსას რეგიონში, ინეგოლში, ჩვენ იქ აღვადგინეთ 3 გუნდი, მოვიპოვეთ აჰმედ მელაშვილის ჩაწერილი მასალები, რომლებიც მანამდე ცნობილი არ იყო, ეს ამერიკის ერთ-ერთ არქივში მოკლედ მოვიპოვეთ და უზარმაზარი პროექტი მქონდა ამასთან დაკავშირებით, მოკლედ ეს სიმღერები იქ აღვადგინეთ, ეს ხალხი საქართველოს ჩამოვიყვანეთ და უკლებლივ ყველა უწმინდესმა მიიღო თავისთან დალოცა ყველა და
იქ უწმიდესისთვის შეასრულეს რამდენიმე სიმღერა, ძალიან ამაღელვებელი იყო. ასევე არა მხოლოდ მუსიკის, არამედ ჩვენ მე პირადად მქონდა შეხება ფონდ აიასთან, რომელიც არის სმენა და ქვაითებული ბავშვების ფონდი და აქაც უწმიდესის ლოცვა კურთხევა არასდროს არ აკლდა მოკლედ ჩვენ ბავშვებს. შეხვედრაც მოეწყო, რომელიც იყო ძალიან ამაღელვებელი და პატარებს ყველა სათითაოდ მოეფერა და დავაცა. აი დღეს ვისაუბრეთ მე და მიშამ თემაზე, რომ რა თქმა უნდა მას ყველასთან ქონდა საოცარი დამოკიდებულება, განსაკუთრებით პატარების მიმართ იყო, აი ენით აუწერელი, ენით გამოუთქმელი არის ის, რასაც ჩვენ გრძნობდით, მით უმეტეს შშმ ბავშვების მშობლები და ალბათ დამეთანხმებიან მასთან ურთიერთობისას ისეთი ენერგია მოდიოდა, რომ ჩვენ ფაქტიურად ვისაც ჰქონდა მასთან კონტაქტი, თავიდან დავიწყეთ ცხოვრება და ეს ერთეულების ხვედრია. მე ვამბობ, რაც პატრიარქს ჰქონდა, მე არ ვიცი ეს რა არის. კანის მუსიკალურობა მისი თუნდაც აი მისი თითქოს და მარტივი ბავშვური საგალობლები, რომელიც ყველას უყვარს და ფაქტობრივად ბევრმა არც იცოდა, რომ ეს პატრიარქის საგალობლები წმინდა ღმერთო და ასე შემდეგ. ანუ ისეთია თითქოს აი ძალიან მარტივი, მაგრამ ამ დროს როგორი სიღრმეა, როგორი მართლა მადლმოსილია ისევე როგორც თვითონ იყო ის ადამიანი. იცით რა, მე მაინც მაქვს რაღაცა დანაკლისის გრძნობა, რომ თითქოს მის ღვაწლს, მის დამსახურებას, აი გალობის მართლობით რაღაც სათანადოდ კიდე ვერ გადმოუწევ. ძალიან ბევრი უნდა ვისაუბროთ ამ თემაზე. ხო, აი ბევრი ადამიანია ისეთი, რომელსაც აი განსაკუთრებით გალობის ეკლესიაში დაბრუნების პროცესში აქვთ მასზე სასაუბრო ძალიან ბევრია, მაგრამ აი ჩვენ აი ის რასთანაც მე მაქვს უშუალოდ შეხება, ეს არის ის, რომ აი საერთაშორისო არენაზე ჩვენი კულტურა ეხლა გალობის უნივერსიტეტის სახით აი ჩვენ ეხლა მანა ანდრიაძის სახელობის საერთაშორისო კონფერენციას ვატარებთ და 7 მსურველი ყავს უცხოელი სტუდენტის წელს პირველად გახდა საერთაშორისო და აი ეს აი ამ კონტექსტში რომ ჩვენი ქვეყანა რუკაზე არის ეს პირადად ჩემთვის ხო როგორც თქვათ მეცნიერულ კვლევრისთვის და ასევე პრაქტიკაში ეს არის უმნიშვნელოვანესი. და აი ქალბატონინო ნახეთ აი ემოციურ დონეზე, როდესაც გალობას ისმენ, ძალიან უახლოვდები უფალს. მე მგონი დამეთანხმებით, იმიტომ რომ ესეც არის რაღაცა საოცარი განცდა და რა თქმა უნდა ჩვენ ამ მიმართულებით ძალიან ხშირად უნდა ვისაუბროთ. და ყველაფერი საერთაშორისო და აი პროფესიონალურ დონემდე. იცით ძალიან კარგი რაღაც აღნიშნეთ, აი რამაც მომცა ახლა ეს ასე ვთქვათ ის მიმართულებაც რომ გავაჟღეროთ ის რომ ქართულ გალობაში ლოცვითი განწყობა იპოვნა აი ამაში ძალიან დიდი როლი შეასრულა რომ ჩვენ სასულიერო პირებს ქართულ გალობაში ლოცვითი განწყობა ეს დაინახეთ იმიტომ რომ ემოციურ დონეზე მათთვის აი იმეტყველე სრულიად სხვა ტიპის მუსიკა იყო ლოცვითი ასე ვთქვათ კონტექსტზე შემდგომ უკვე ჩვენ ვიცით სასულიერო პირები რა ვიცი ათეულობით სასულიერო პირი რომლისთვისაც ეს გახდა ცხოვრების კრედო რომ ქართული გალობის ხარდამჭერი ყოფილიყო უწვდესის კურთხევით. ძალიან დიდი მადლობა და აი მე ცოტავება კიდევაც რო გითხრათ წარმატებებს გისურვებთ. არა, ძალიან დიდი მადლობა და დარწმუნებული ვარ რომ რაც შეეხება გალობის უნივერსიტეტს და ადამიანებს წინ კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო საქმე გელოდებათ და უფრო მეტი დაინტერესება იქნება და იმხელა ის ამხელაფის უკან დგას პატრიარქი. ბევრი თაობის ოცნება ასრულდა ფაქტობრივად აი და კიდევ ერთხელ აი გავიმეორებ და რა ვიცი ალბათ ამით დავასრულებ არ მეგულება დედამიწის ზურგზე ადამიანი არა მარტო დავშვათ ქართველი და საქართველოს მოქალაქე ვინც კი გალობას მოისმენს რომ ღმერთთან სიახლოვე არის. ახლა წმინდანებად შერაცხვაც ხო ჩვენი დიდი მამების და ღვაწლოსილი ადამიანების ვინც ქართულ გალობას საკუთრებსახურება და ესეც უწმინდესის დამსახურება იგივე ღვთისმეტყველიძე კარგელაშვილები და სხვაები. რამეს ხომ არ დაამატებთ და არ ჯაი მაინც ესეთი განცდა მაქვს რა თითქოს აი მეუხერხულება რა რომ მე მიწევს თქვათ აი მის ღვაწლზე საუბარი რაღაც დავიწყეთ ჩვენ დილით ზუსტად რომ აი სააღნიშნე რომ აი რაღაც მეუხერხულია ზუსტად ეს განცდა ყველას გვაქვს და აი რაღაცა თითქოს აი ძალიან მერიდება პატრიარქზე საუბარი. იცით აი ყოველთვის როდესაც მე ლაპარაკობ ხოლმე გალობის უნივერსიტეტზე ფონზე რაღაც სულ თავმომწონეობის რეჟიმში ვარ რა და ეხლა ვარ აი რაღაცა ძალიან
ის არის. მადლობა რომ ეს მენდეთ და მოვიწეთ ამ თემაზე სასაუბროდ და გელოდებით სიამოვნებით ჩვენ ძალიან ბევრი სიახლე გვექნება, რითიც აუცილებლად დაგიბრუნდებით და გაგიზიარებთ ჩვენს როგორ გავაგრძელებთ აი ამ საქმეს, აი ამ საქმის კურსში ყოველთვის ჩაგარდნით. და ყველა იმ ადამიანს მადლობა, ვინც ამ საქმეს ემსახურება. ურმესი მადლობა. მადლობა დიდი მოწვევით. ჩვენი სტუმარი იყო ქალბატონი ნინო რაზმაძე, გალობის უნივერსიტეტის პროექტების მიმართულების ხელმძღვანელი, ფონდ ქართული გალობის დირექტორი. მალე დაგიბრუნდეთ.